რომ ამ ტრანსპორტის მომსახურებას ძალიან ბევრი მინუსია, ასე თქვა, და მოსახლეობის უკმაყოფილება. Თუნდაც კომბინატის დასახლება ითხოვს, რომ დაინიშნოს ცალკე მარშრუტი, რომელიც ჩავა მაგალითად რკინიგზის სადგურამდე, იმიტომ რომ იქ ხალხი ცხოვრობს სტამის გამზირის კომუნიკაციაზე და იქიდან არაფერი არ მიდის. Მიუხედავად იმისა, რომ ეს გადაჭდომა, გადმოჭდომა არ მაინც დროის დაკარგვა იცით და ეს გარკვეულ ხერხულობას, რა თქმა უნდა, იწვევს. Amasan ertat minda khazi gausva tken da maqorobelam albat aritsis rom 2004 წლიდან garemus datsvis da klimatur tsvilobtan dakavshirebit ertgvari merebis shetakhveba shedga romelshit 60 kveqnis 10000-amde merma miigo monatsiroba da matchoris gormats moatsera kheli 2004 წელს ai am shetakhvebas romelis klimatis tsvilobebtan garqo regulatsiebtan tundats gare ganatebebis mozvelebuli natur ვით ამოცულა LED ეგრეთ წოდებული LED ნატურებით ჩანაცვლება სათბობის აირების შემცირება 40%-ამდე რომელიც 20 წლამდე უნდა განხორციელდეს და რიგი ცვლილებებია რომელსაც ჩვენი მუნიციპალიტეტი უკვე აქტიურად უნდა იყოს ჩართული და ამას მოითხოვს სხვათა შორის ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებას ჩვენს მუნიციპალიტეტში ამ მხრივ არაფერი არ კეთდება